ჩვენთვის მნიშვნელოვანია იმ ასალთა უსაფრთხოების შემოწმება, რასაც ადამიანები ყოველდღიურ ცხოვრებაში იყენებენ. ჩვენ შევარჩიეთ მოდელები, რომლებიც საქართველოს ბაზარზეა წარმოდგენილი. მოდით გამოცადოთ ნესტში. თუ ფილად პროცენტზე მეტ ნესტს იგროვებს და შემდგომ 15 წუთში სრულად არ შრება, მომავალში იგი წარმოადგენს საფრთხეს თქვენი ყოფისთვის. შემდგომში იგროვებს მავნე ოფს. ჭერზე გაკვრისა შეიძლება ჩამოიშალოს და დაგეცეთ. დღევანდელი ტესტის ლიდერია კნაუფის ფილა. ხარისხიანი ფილების არჩევისას ყურადღება მიაქციეთ მის სისქეს და წონას. კნაუფი იცავს ევროპულ ხარისხს და ეკოლოგიურ სტანდარტს თქვენი უსაფრთხოებისთვის. კნაუფი. გერმანული სტანდარტი.